Pismer adam yaşıyor diliyem azıcık asıl kız katsınla. Kısım. Datım var bir şart. Gap tuple var onlar şey mi bu şu at? Uple ba gap takırca Luis. Abicen. Datım. Rasa sonra tarde bakom unda içede. Ეს ხო საზოგადოებისთვის ტარდება, არ უნდა იცოდეს ეს საზოგადოება. რა შეხვედრაზე მოხვედით, არიცით? ვინ მესელოდებით? კი, კი, ველოდებ. ვინ უნდა მოვიდეს? არ ვიცი. რა რატომ გიკრძალავთ შესვლას? ასე. რატომ დახურული შეხვედრაა? ო, ვის ხდებით? რა შეხვედრა ტარდება? მოგვიანებით კომენტარები გაკეთება, მოგვიანებით. შესულის უფლება არ მოგცეს და რატომ? ვინ არიან ორგანიზატორები რომელი? ნაპატი, რასთან დაკავშირებით ტარდება შეხვედრა? არ ვიცი. ეს წრობით და არიცით რა შეხვედრაა? თან არ ვიღებთ, შეხვედრა გვაინტერესებს, რა შეხვედრა ტარდება. იქნებოდა საჭირო მასში შეგვიშვილოთ. არ არის საჭირო. რა შეხვედრა ტარდება? ნუ შეადგენთ მე რეკეთო. წინასწარ არიცით რა შეხვედრაზე მიდიხართ? გამარჯობათ. გამარჯობათ. ბატონო ვანო, შიგნით შესვლის უფლებას არ გვაძლევენ და თქვენ რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? სიკაი აი აგუნდა კოტოტო ბატონო ვანო. და რატომ არ მიშებ თუ ვერ გავიგე? ბატონო ვანო. ინფო 9? რა ინფო 9? არის ცი წაიგით. კი, წავიკითხე. ბეჭედი და ხელმოწერა რატომ არ აქვს? ფონესაცა აქვს? ია აქვს. ფონესაცა აქვს. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მაგრები ვართ. მაშინ თუ თქვენ ინფო 9 დახართ, რატომ არ თანამშრომლობთ ჩვენ? არანაირ კომენტარს არ აქვს. ინფორმაცია, რატომ არ აკეთებთ? თქვენ ჟურნალისტები ხართ, თქვენ ხო შეგიძლიათ რომ მოიპოვოთ ინფორმაცია? ჩვენ ერთი საინფორმაციო სააგენტოდან ვართ თქვენი ხელმძღვანელი. რატო ინფო 9 არის მითითო? ჩვენი არის ინფო 9 G და ჩვენი არის წაიკითხეთ კარგად. დააფიქსირეთ, შეგიძლიათ გადავიდეთ. საქართველოში ყველა საიტი არის თავდება G-ით, ასე რომ თქვენიც არის G. G-დი, ახ. მიუთითებთ რა პრესკარტაზე, ამას თქვენ თვითონ მოიპოვეთ. ჩვენ არანაირ კომენტარს არ ვიღებთ. ეს არ უშვებთ, მაგრამ მოქალაქეებს რატომ? მოქალაქე, აი რატომ არ უშვებთ? მოქალაქე უნდა შევიდეს და აინტერესებს და შეკითხვა უნდა. რატომ არ უშვებთ მოქალაქეებს? ბოთია, თვითონ შეიძლება. რატომ ვერ შეხვდა? რატომ ვერ შეიძლება? ჩვენც არ გიშვებენ. ხო შეხვდრა, მართლა ჯალა, და შეიძლება გამატარეთ და მე შევა. ჯერ მე შევა და მე თქვენ შევა. თქვენ ვერ შედიხართ, მე გამატარეთ. ჯერ მე შევა და ჟურნალისტები რა უშვებით? ჰა? იმ უფლება. ვინ მოგცათ ამის უფლება? ვინმე გაგაფრთხილათ თუ თქვენი ინიციატივაა? თქვენი ინიციატივა, თქვენ არანაირი უფლება არ აქვს. დაიჭირეთ პოლიციას გამოუძახეთ, თავის ინიციატივით არ მიშევენ. მოიცა ერთი წუთის 122. უი, მარო არ სახლი მე კასკარი მაგ და უბედურად ვარაი მარტო ხელახალი. ჩემი ხო უთხარი, აგი მაჟორიტარის დეპუტატი შეხედა. შემიშვით. სორათულო, გა დედოფლის მარტო პოლიციას ვერ გახე. შეხედა არის მაჟორიტარის კანდიდატანა. ყახეთი დედოფლის წარო დიახ. გამატარეთ რომ მე შევიდე. შეხვედრაზე არ გიშვებენ კარებთან დგანა და არ გიშვებენ. შეხვედრაზე გვინდათ რომ შევიდეთ რაღაც პრობლემებთან დაკავშირებით და შეხვედრაზე დგენან და დედოფლის წაროში ნაციონალების მაჟორიტარობის კანდიდატთან არის შეხვედრა მოსახლეობის. დიახ. თვითონ დედოფლის წაროში მუსიკალურ სკოლასთან. დიახ, დიახ.
ამიტომ ნაციონალური აქტივისტები დგანან და შიგნით არ გვიშვებენ. უმწეო მოხუცი დგას და ახლა დავრეკე 122-ზე. კარეთთან დგომ აი ამ პიროვნება მოგვაყენა შეურაცხყოფა, მასხარად აგვიგდო და არ მოგცა საშუალება რომ შევსულიყავით და შეხვედრას დავსწრებოდით. ჩვენ ჩვენი პრობლემა გვაქვს ვინასთან დაკავშირებით, რადგანაც მართველი ძალა დღესდღეობით ესენი არიან, გვინდოდა შევხვედროდით და დაგვესვა შეკითხვა, რის საშუალებაც აი ესენი არ გვაძლევენ. არც თქვენ არ შეგიშვეს შეხვედრაზე? არ ვიცი, არა, ვეკითხები ვინ მოვიდნენ მეთქი და არ ვიცი ცოტა. დასაწყისში დავრეკეთ პოლიციაში, მე და ამ ქალბატონს პრობლემა გვაქვს და გვინდოდა შეხვედრა. პოლიცია 20 წუთის განმავლობაში 2 წუთი სავალზეა და არ მოსულა ამ წუთამდე. კარებთან დგომა ნაციონალურმა აქტივისტებმა, მე და ამ ქალბატონს მოხუც მოგვაყენეს შეურაცხყოფა. პრემიერ-მინისტრთან მისვლისას დაინახეთ თქვენ რომ გამოგვათრიეს და არ მოგცეს საშუალება რომ დავლაპარაკებოდით პრემიერ-მინისტრს. აი ეს არის ამათი ნაციონალური ტყუილები პრემიერ-მინისტრისა რომ ხალხზე ზრუნვა და მეტი სარგებელი ხალხს, მეტი სარგებელი ეგ არისო თრევით გამოგვიყვანეს, გულანძღავენ, ფათხავენ და არაფრის საშუალებას არ გვაგძლევენ და ღია ცისქვეშ გვიპირებენ დატოვებას აი მე და ამ ქალბატონს. რა გინდა მოგაყენო რა გინდა მე ხარ ვიტყვი მე ნაცა გაზრე რაღაცა